აბა მისურს კინო კავეას შემქმნელების ბარავის საქმეში არ ვერევინე და ნურწმუნავი ჩაერევა საუკუნის მთავარი კინომოვლენა. მარილიანს აირჩევდა, პეპსი მოგწყურდება, კბილს აირჩევდა, ჩაი უნდა დაადგა. დაჭერილი ჭუკებით. ქვემოთ კბილი ჩაუფინე, ზემოდან სუ მარილიანი. დამიჯერე ასე აირჩევებს. Sorry. Mara, this is true. Raken is daliko es. Ურემ სოფლიოს საუკეთესო სტუდიების ფილმებსა და სერიალებს ქართულ ენაზე ისეთი ხარისხით გეგონება შენს შიგნით ხარ პირველი ქართული ლეგალური ონლაინ კინოთეატრი როცა კინო გიყვარს ამ პატარა პოპკორნი და დიდი გული ამე პოპკორნი გაფანტე Chumadots ne bagamande. Salami bijoyps. Tuplebi bijoyps. Ha, rogor akhart raqteba. Sheni vat. Kargat. Ho. Aba khali ra ari, davai. Misamarti. Kavia certili plus. Aha. Certili რა არის, კაცო? რა ვიცი რა. Certili მართლა რა არის? და პლუს იყო რასამო. დავეცი. Kavia certili plus.